დილამში დობისა ბოდიში გაცდევინეთ. Ara uşavs meuneba tavazianad mzghuli. Gnebavt gatpobas moumato. Mas shemdegrat samsakhurshi uberit davitsqe siaruli. Chemi dila sezonis mikhedvit mzgavsi dialogit, khan gatpobis, khanats konditsirebis momatebis shemotavazebit itsqeba. Chemi sakhildan samsakhurshi misaghtsebat ori shtatis, Virginiisa da Marylandis da damatebit Kolumbiis olkis gavlit mitsevs mgzavroba. Ase itsqeba Mayatsitsishvilis motkhroba 1001 dilidan. Amerika ყოველდღიური შეხვედრა უცნობთან და ყინულის გამტეხი ფრაზები ხომ არ გცხელად ან როგორ აცივდა ამერიკა 1001 ღამის შემდეგ 1001 დილიდან მაგრამ ამაზე მოგვიანებით იმ დღეს მწერალთა სახლში მაეციციშვილის კრებულის პრეზენტაცია გამართა ეს მისი პირველი წიგნია სანამ ეს წიგნი გამოიცემოდა მაია იყო არაჩვეულებრივი ადამიანი ძალიან მაგარი ფილოლოგი რომელმაც ვაშინგტონის ლინგვისტურ ცენტრებში უამრავ დიპლომატსა და სპეციალისტს ასწავლა ქართული არაჩვეულებრივი ოჯახის დედა და ასე შემდეგ იმ დღის შემდეგ კი მაია არის მწერალი მწერალი მაშინ ხდები, როცა შენს ნაწერებს სხვა წაიკითხავს და მერე კიდევ სხვა. Და მერე კიდევ სხვა. Წიგნის გამოცემის შემდეგ ეს ამბავი დაიწყო. Და უკვე პრეზენტაციის დღეს ამ წიგნზე კითხველები ლაპარაკობდნენ. ჩემი როგორც კითხველის აზრი, მაია ციციშვილის წიგნის მიმართ შემიძლია გამომეხატა წერილობით, მაგრამ შემიძლია მოგახსენოთ ძალიან მოკლედ, ეს არის ჩემი აზრით საინტერესო მოვლენა. თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში, თანამედროვე ქართულ სალიტერატურო ცხოვრებაში თითქოს გამოაფხიზლა ჩვენი მიყუჩებული სალიტერატურო ცხოვრება რამხრივ, იმ მხრივ, რომ ეს არის სხვა რაკურსი. ქართველი მწერალი, ქართველი ავტორი სხვა რაკურსით წარმოადგენს იმ სამყაროს, რომელიც ჩვენთვის არის ძალიან ნაცნობი, ძალიან შორეული ამავე დროს. და რა არის მთავარი ღირსება ამ წიგნისა? ამ წიგნის მთავარი ღირსება ის გახლავთ, რომ არის მართალი. Ავტორმა იცის რაზე წეროს, ავტორმა იცის რა გითხრას და ავტორმა იცის როგორ გადმოსცეს ეს ყველაფერი და უნდა მოგახსენოთ რომ აღთქმულებული ვარ მაიას ოსტატობით, წერული ოსტატობით იმ ხრივ რომ რაც მე წავიკითხე ამ წიგში, აქ არის ყველაფერი გულწრფელი და ყველაფერი მართალი გადმოცემული პროზის ყველა თანამედროვე საშუალებით. ამავდროულად ძალიან უბრალო და მისაღები ყველა ავტორისათვის, ყველა თაობისა და ყველა შესაძლებლობის კითხველისათვის და კიდევ რა მინდოდა მეთქვა რომ მაიას ამ წიგნმა აჩვენა ერთი საინტერესო რამ. ჩვენ ხშირად ვფიქრობთ ემიგრანტებზე და ვფიქრობთ მათ ბედზე, მათ იქ ყოფნაზე და ასეთი რაღაც გამოიკვეთა რომ ჩვენი ემიგრანტებიდან ესე იგი მშობლები ხდებიან უფრო ქართველები და შვილები ხდებიან უფრო ამერიკელები. Და ალბათ ეს არის ძალიან კანონზომიერი, ბუნებრივი და აი ამ პროცესს გვიჩვენებს მაია შესანიშნავად. 1998 წელს მაია კანადაში გადავიდა საცხოვრებლად, შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში. უკვე თითქმის 25 წელია ცხოვრობ ამერიკაში, ჯერ კანადაში და შემდეგ შტატებში. და რაღაც დრო მირაჟია, თითქოს გონია რომ ეს ყველაფერი გუშინ იყო, მაგრამ რეალურად ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის პერიოდში იყო ეს ყველაფერი. Რა ვიცი, აი თანდათანობით, როდესაც ჩადიხარ უცხო ქვეყანაში, ძალიან ბევრი რაღაც არის საინტერესო. ძალიან ბევრი რაღაცა ხდება სასიამოვნო, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა მაინც არსებობს ეს კულტურული შოკი, რასაც ქვია, ცოტა უცხო. და ეს ყველაფერი, ეს შთაბეჭდილებები, ემოციები, განწყობები, რაღაც გადავიტანე პატარა მოთხრობებში, ჩანაწერებში და ეს რაღაც დიდი ხნის წინ დაიწყო, მაგრამ შემდეგ რაღაც ერთად უფრო თავი მოაყროვე, შევაგროვე და ესე გამოვიდა ეს პატარა წიგნი. ვერც მიხვდები და არც უნდა მიხვდე მაია თავის ცხოვრებაზე წერს თუ არა. ყველა ვინც ამ მოთხრობებს აიკითხავს, თავისას დაინახავს მაიას პერსონაჟებში, მათ აღქმაში, ფიქრებში, სეოდაში, სიხარულში. ასე ხდება ტექსტი ნამდვილი. Ხოდა კიდევ გემოვნებაა ძალიან მნიშვნელოვანი. აი, ბევრ საინტერესო
რაღაცას ჩემთვის ბევრ საინტერესო რაღაცას ხვდებოდი გზადაგზადა. ერთ-ერთი იყო ეს ბავშვთა საკითხი, აი სკოლებში განსხვავებული დამოკიდებულება, ძალიან უფრთხილდებიან ბავშვებს. აი უსაზღუროდ დაცულია იქ ბავშვის უფლებები. საერთო დასავლური კულტურა ისეთია, რომ ისინი ნაკლებად ერევიან შენ ცხოვრებაში, მაგრამ აი ეს ის შემთხვევა არის, როდესაც ნებისმიერ შეუძლია მოვიდეს, თუ შეატყორო შენ ბავშვ რაც ისე ექცევი ცოტა უხეშად ცოტა რაც არ არის მათთვის მისაღები შეუძლია რომ ჩაეროს და შეურაცხყოფელი რამეც გითხრას ასევე სკოლებში გიბარებდნენ ძალიან უცხო იყო ჩემთვის მაგრამ და სიმართლე გითხრა დასაწყისში გვიკვირდა კიდევაც მაგრამ მე მივხვდი თანდათანობით რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ძალადობრივ გარემოში გაზრდილი აგრესიულ გარემოში გაზრდილი ბავშვები დიდი ალბათობით მომავალში თვითონაც როდესაც მოდიან და უკვე პასუხისგებლები ხდებიან ქვეყანაზე ქვეყნის გარემოზე, კულტურაზე, მშვიდობაზე, დიდი ალბათობით შეიძლება მათთვის ეს რომელიც მისაღებია ეს ძალადობა, მისაღე ნორმა ამავე გზას გაყვნენ და ეს იყო ეს თემა, რომელიც ამ მოთხრობებში, აი კულტურული შოკის, კულტურული სხვაობების თემა, ასევე ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პასუხისგებლობების თემა, ამერიკის, რომ აი თავისუფალი ქვეყანა არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს გაჯერებულია ძალიან მაღალი ხარისხის პასუხისგებლობის მაღალი ხარისხით. და სხვანაირად ეს ქვეყნის წარმატებას წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ეს რო არ იყოს თავისუფლება მარტო რაღაც ქაოსივით იქნება. აი ეს თემა იყო, რომელიც ამ მოთხრობებში არის. ასევე საინტერესო არის აი კულტურა, როგორც უნიკალური კულტურა აქ ამერიკას განსხვავებით ბევრი ძველი ქვეყნის კულტურებიდან, რა თქმა უნდა, უფრო ახალია, მაგრამ ძალიან ბევრი კულტურები ირეკლება. ეს ადგილობრივი ინდიელების იქნება, იქნება ჩამოსული ევროპელების, აზიელების, იქნება აფრიკული ფესვებით და ეს ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, განსაკუთრებით ზოქალაქში გრძნობა ეს წერალი და მეცნიერი რუსტომ ჩხეიძე ამბობს, რომ დღეს ემიგრანტული ლიტერატურა არ არის მოწყვეტილი იმ ლიტერატურისგან, რომელიც საქართველოში იქმნება. მაია ციციშვილის კრებულში კი თითოეული ნიმუში არის კარგად შეკრული, კარგად გააზრებული და ერთ მთლიანობად ძალიან ღრმად არის გააზრებული. ეს არ არის ნოველების ჯამი, ეს არის ერთი მთლიანობა, რაც წერილის პოსტატობაზე მეტყველებს, მიუხედავად იმისა, რომ დებიუტია არის ძალიან დახვეწილი აღნაგობითაც, შინაარსითაც, კონცეფციურათაც და თითოეული ფრაზა იდუმალებას გადაზდებს თხრობას, გადაზდებს ლირიზმი და იუმორი, დროდადრო ანათებს და ძალიან ახალისებს და გარეკანი აღსანიშნავი, ცალკე ძალიან კარგად გააფორმა ქეთი შალამბერიძე, რომელიც ჩაწვდა ამ წიგნის დედას და წარმოსახა ეს ცხოველმყოფელობა, ეს ჩქეფარება, ისიც სავსეა ეს წიგნი და გარეკანის თითქოს აფეთქებულია. ფეთქავს და გაგრძნობინებს, რომ მაია ციციშვილმა არა მარტო ეს წიგნი დაწერა, არამედ აქ თავმოყრილი არაერთი თემა გაგრძელდება, გაღრმავდება, განვითარდება და ამ კრებულს მოყვება ძალიან მნიშვნელოვანი კრებულები, რომლებიც საგულისხმო იქნება პირთვი და მხატვრული თვალსაზრისითაც და გარდა ამისა ფსიქოლოგიურად, სოციალურად, ფილოსოფიურად. ეს არის ძალიან მრავალმხრივი, რასაც ჭირდება შესაფერისი შეფასება. მაია ციციშვილის მოთხრობების კრებული გამომცემლობა ინტელექტმა გამოსცა. გამომცემლობის დირექტორი გვიამბობს, თუ რატომ შეაჩერეს მათ ამ ავტორზე თავიანთი არჩევანი. მაია ციციშვილის ეს წიგნი თავისი ემოციურობით, გულწრფელობით, ნოსტალგიურობით და რაღაც ნოსტალგიური განცდით სამშობლოსი, მე ვფიქრობ გულგრილს არავის დატოვებს. ეს არის ამერიკისა და საქართველოს ყოფა დანახული ემიგრანტის თვალით, იმ ადამიანის თვალთახედვით, რომელიც ცაფრად განიცდის წარსულსაც, ცდილობს, რომ დაინახოს დღევანდელობა, დაინახოს საინტერესო ხასიათები და თავის მოთხრობებში აღბეჭდოს ის, რაც მის მეხსიერებაში, მეხსიერების ალგორითმშია და ასევე ის, რასაც ამწუთას ხედავს. მე ვფიქრობ, ეს არის კომპოზიციურად ძალიან კარგად შეკრული მოთხრობების წიგნი, რომელიც ფიქრობ დააინტერესებს მკითხველს.
იმ დღეს მწერალთა სახლში ბევრმა ლიტერატურის მოყვარულმა მოიყარა თავი. ძალიან ბევრი გულიანი სიტყვა ითქვა და არც ერთ ამ სიტყვაში არ ისმოდა ყალბი ნოტები და თავშეკავებული წახალისება. ისიც ითქვა, როგორ მოუხდა ამ წიგნს გარეკანი, მხატვარ ქეთევან შალამბერიძის ნამუშევარი. წიგნის რედაქტორია ლიტერატური და მთარგმნელი მანანა ღარიბაშვილი. Maya Tsitsishvilis წიგნი, რომელიც 11 მოთხრობა არის და არის შეკრული, აი ამ 11 მოთხრობით არის ძალიან ემოციურად დამუხტული, შთამბეჭდავი. და აი მე არ ვიცი რა ქმნის ამ საოცარ შთამბეჭდავობას, ხო? რა არის ამ მოთხრობის განსაკუთრებულობა რა? ეთყობა მაინც ის შინაგანი მონოლოგი, რომელიც ხმიანდება ორი სულაც განსხვავებული კულტურის ფონზე. Da ay ეს იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო, როცა ვიგრძენ, რომ ეს არ არის მარტივად ემიგრანტული ლიტერატურა. ეს არის შინაგანი ხმა მწერლის, რომელიც აძლევს ყველაფერს რაღაცა უჩვეულო სიცოცხლეს და განცდა ისეთი, თითქოს აი შენ თვითონ მიახლე ამ ყველაფერს და იგრძელი. იცით, შეიძლება ბანალური ვარ და განმეორდები, მაგრამ მე ვიტყვი, რომ ის რაც სოფლიოში ხდება და სიყვარული, ყველგან არის სიყვარული და ურთიერთობა, უძვირფასესი სიტყვა ადამიანებს შორის არის ყველგან ძვირფასი. აი ეს ყველაფერი მაია დაგვანახა, რომ თან არის ერთი და საერთო და აი საერთო ქვეყანა აქვს ადამიანებს, რომელსაც დედამიწა ჰქვია და თან არის რაღაც ნიუანსურად სრულიად განსხვავებული. აი ამ ორი რაღაცის ესეთი შერწყმა და ესეთი სიმბიოზი, იცით, აი ამან მე რაღაცა ძალიან დამაინტერესა და სიღრმისეულად დავიწყე ამ წიგნის კითხვა და მომიდა, რომ ყოფილიყავი, ვთქვათ, უფრო ახლოს გავცნობდი ამ წიგნს და რაღაცა მონაწილეობა მიიღო, რომ აი ეს არაჩვეულებრივი მოთხრობები გამოფენილიყო და მზის შემოთვლა ენახათ მათ. ახლა კი 1001 დილის ამბავი. რა თქმა უნდა, ეს სათაური ეხმიანება ცნობილ ნაწარმოებს 1001 ღამე. და ეს კავშირი აღმოსავლური არაკებისა და დასავლურ ცივილიზაციასთან არის ისეთი საინტერესო და ისეთი მიმზიდველი, თურმე ისეთი საყოველთაო, უცხოსთან დაჯახების პრობლემა და ტკივილი, მიუღებლობა როგორც ურჩხული, რომელიც გტანჯავს და რომელიც თურმე ყოველდღიური საუბრითა და დაკვირვებით შეიძლება შეიცნო და მიიღო და დაუმეგობრდე. მეც როდესაც აი უცხო კულტურებს ხდებოდი, ძალიან ბევრი ხალხი გავიცანი, თანდათანობით იცვლებოდა ჩემი დამოკიდებულება და რაც მთავარია, მიმღებლობა მეტი იყო, აი განსხვავებული, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ სხვა კულტურის ხალხს ხვდებით, ხშირად ის კულტურული ქცევათა კოდი განსხვავებულია და ხშირად ჩვენი მენტალიტეტის ფილტრში ვატარებთ და ვუდგებით სწორი არასწორიას პოზიციიდან. ის რა ჩვენთვის კულტურულად მიუღებელია, იმას არასწორად მიიჩნევთ. ამაზე რა თქმა უნდა, სტერეოტიპული აზროვნებაც ფორმირებას ახდენს, ასევე შეძენილი იდეებიც, ჩანერგილი იდეებიც ოჯახიდან, გარემოდან, იმიტომ რომ არავინ არ იბადება ზიზღით, სიძულვილით, კანის ფერის ან რელიგიის ან რაღაც განსხვავებულობის გამო. ეს მერე ხდება შეძენა და ამიტომ, როდესაც იცნობ მათ ტრადიციებს, მოდის უფრო მეტი ემპათია, მეტი რაღაცნაირად ნაკლები დაეჭვება, მაკლები შიშები, ყველანაირი განსხვავებულობის მიმართ. რაც მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების სტაბილურობის უდიდესი ფაქტორი არის. და აი სწორედ აი ასეთი განწყობებით შეიქმნა ეს 1001 დილიდან ერთი პერიოდი, ხშირად მიწევდა მანქანიციარული, იქ უბერს უძახიან ამ იმას, როგორც ტაქსია დილი და საკმაოდ დიდი მანძილი იყო ჩემი სახლიდან ჩემს სამსახურამდე და ხშირად საუბრობდით ბევრ სხვადასხვა თემაზე. და რაღაც ყოველ შემთხვევაში ეს იყო, რომ ჩემთვის უფრო რაღაც უფრო ახლო ხდებოდა, ეს უფრო მეტი მიმღებლობა იყო და ძალიან სასიამოვნოდ გაოცებული ვრჩებოდი ხშირად. და აი ეს არის, მე თუ მკითხავ, მეტი ადამიანური რესურსი და უკან იწევს, როგორც ვთქვით, ეს ჩიშები. და აი კიდევ ერთი ამონარიდი მაიას წიგნიდან. ადრეა, მაგრამ ქუჩები სავსეა მანქანებით. უკვე საცობებია, სკოლის ავტობუსის გაჩერებებთან მძღოლები ბავშვებს აცილებენ, ხელს უქნევენ, რაღაცას ანიშნებენ.
მოღრუბლული იყო გამოიდარა მეუბნები მძღოლს და ფანჯრის ჩამოწევის ნებართვას ვიღებ. ჩამოსწიეთ თქვენი ფანჯრებიც მაია ციციშვილთან ერთად.